შავში მოიდა ამბავი რუსის ამოდის ჯარია რუსთა ხელმწიფეს ერეკლემ გადასათავის ხმალია აღარსნა მეფობის ღირსად ბაგრატიონთა გვარია რამდენიც შავით შავიდა ყველა შეშივის სრემლადა ჩემი ხალხი და ქვეყანა ყვანდა მეორე ღმერთადა მაგრამ თავი ქართველებს ვერ მოუყარე ერთადა არც ერთხელ მშვიდის ძალითა ვერ დავიძინე ღამითა ორი ერთს პირზე დამდგარი ჩვენში ვერ ვნახე თვალითა მარტო მე რას გავხდებოდი ერეკლე თავის ხმალითა ეს ხმაღა ენთან მისულა გამძარებულა თათარი სახონთხროს თურმე ხონთ ქარმა დააცხებინათ განდგარი შახრად ჩვენს დასრბეველა დიდი და მცირე რაც არის დადაღისტანით წყალ შედგა როგორც სარჩოლა დაფთარი ჩვენს არ გვია მარო გითხრა განადრახები მეფისა ყველას თავს არის დაგვეცა ახალი რბევა ხლებისა მალე კაცები გავგზავნებ შავხევს ურეთის ხარესა ვამზადებთ კვია ძამალსა ფიქრსა ვფიქრობდით მწარესა ძიმე ლაშქარი მოიდა ლაშარის გორი აივსო ჩვენს გულს ნანებით საკირე ხედავთ რომ დაქრა დაივსო ასტა გადაგიცო ხაცა კითხავდა რჩევასა მაგრამ უხურებ განგებას უხურე უფრისნებასა ჩვენი ლაშარის ჯვარი რას ვიფიქრებდით ამასა საომრად გამზადებულთა პირს გაგვავლევდა ჩალასა გვეთხოვდა ჩემო გშავლებო მე გამიგონეთ მამასა ხუილად თავზე გადიცვა დანჯვასა და ხათა ბალასა დრომდის ხვავილი აქვს გასული ჩემს ხმალს და იმის ძალასა გირჩევ ჩინის შინცა ხვიდეთ გახვეთ არაგვის ძალასა რუსის დავლათი ორსათზე დაპლაგა არგვეს მიწასა თითონ უფალი ხლალაობს სხვა სარტყოულობს ძიძასა ეს იყო თელები დაგუცხა შვილ-შვილი შვილებს ბიძასა ხმალით ჩავაგეთ ქარქაში თოფი შავ კიდეთ გაჩხასა დღემდის გულს ვასმევთ ბალღამსა